ძველებურად აღარ იღებს. თბილისის ყოფილი მერი ალბათ იმაზეა განაწყენებული, დედაქალაქელებმა ნდობა მეორეჯერაც უპირობოდ რომ არ გამოუცხადეს. მეორე ტურის წინ გამოჩენილ ახალ საარჩევნო ბანერებზე კალაძე გაბრაზებულს გავს. არადა ყველაფერი პირიქით უნდა იყოს. წესით გასაბრაზებელი თბილისელებს უფრო მეტი აქვთ. სამწუხაროდ თითქმის არ არსებობს მსხვილი პროექტი, რომელიც ქალაქში ხორციელდება, სადაც არ იყო კორუფცია. ჭავჭავაძის გამზირი, სადაც ერთ წელიწადში ასფალტის საფარი გახდა გამოსაცვლელი და მცირეზე ოდნავ მეტი წვიმის მოსვლის შემდეგ ჭკვიანი ურნები ამოხტნენ მიწიდან და გახდნენ უფუნქციო. ხიზანიშვილის გამზირი, ანუ გლდანის მეტროს ვახმეტელის თეატრის მიმდებარე ტერიტორია, სადაც რამდენიმე თვეში 11 მილიონიანი რეაბილიტაციის დასრულების შემდგომ გზა ჩავარდა და აღმოჩნდა რომ მიწისქვეშა კომუნიკაციების სამუშაო უხარისხოდ იყო შესრულებული და 500 ტონა ჯართი გაქრა. ხო, ეს ყველაზე თავხედური მაგალითია კორუფციის და თვითნებობის თბილისის მერიაში არსებული. მუნიციპალური საწყობიდან 500 ტონა ჯართის გაქრობაზე განცხადება თბილისის მერმა 2020 წლის 30 დეკემბერს გამართულ მთავრობის სხდომაზე გააკეთა. ეს მილები აღარ არის მოიპარეს. მინიმუმ 200,000 ლარი აქვს ზარალი მუნიციპალიტეტში. სოფლიოში ყველაზე ცნობილ ილუზიონის დევიდ კოპერფილდს, რომელმაც თავის დროზე ჯერ 7 ტონიანი თვითმფრინავი, ოდნავ მოგვიანებით კი თვით თავისუფლების ქანდაკებაც კი გააქრო, ამ მასშტაბის ილუზიის შექმნა აზრადაც არ მოსვლია. არადა ფაქტია, ჩვენს ქალაქში 500 ტონა ჯართი ისე გაუჩინარდა, რომ ვერ ჩინაგან საქმეთა სამინისტრომ და ვერც პროკურატურამ ილუზიონისტების კვალს ვერსად მიაგნო. 500 ტონა ჯართის გადატანას ჭირდება რამდენიმე ათეული ეგრეთ წოდებული ტრაილერი და ამ კამერებით სავსე ქალაქში რამდენად არის სიცოცხლით სავსე, ნამდვილად კითხვის ნიშნის ქვეშ არის, მაგრამ კამერებით სავსე ნამდვილად არის ეს ქალაქი. გვიმტკიცებს კალაძის მთავრობა და შესაბამისი საგამოძიებო უწყებები, რომ დღემდე ვერ მიაგნეს ყოველთვის პასუხი საზოგადოებას არ მოგვისმენია, ვინ მოიპარა ეს ჯართი და საწავიდა 500 ტონა ლითონი. გლდანში ხიზანიშვილისა და ვეკუას ქუჩების რეაბილიტაციის პროცესი, რომელიც თბილისელებს თითქმის 13 მილიონი ლარი დაუჯდათ, თავიდან ბოლომდე ერთი დიდი ხარვეზი იყო. საპროექტო დოკუმენტაციაში ხიზანიშვილისა და ვეკუას ქუჩებზე არსებული სანიაღვრე ქსელის შეცვლის საჭიროების გაუთვალისწინებლობის გამო დოკუმენტაციაში იყო სერიოზული ხარვეზები და მთელი ჯაჭვი პრობლემების დაახლოებით 85,000 ლარით დაზარალდა დედაქალაქის ბიუჯეტი. იგივე ქუჩები ყურადღების ცენტრში არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე კიდევ ერთხელ მოექცა. ამჯერად იმ სკანდალური გარიგების გამო, რომლითაც თბილისის ბიუჯეტმა რამდენიმე 1000 ლარით იზარალა. კომპანიამ, რომელმაც ტენდერში აჩვენა, რომ 120,000 ლარით ნაკლებად უზრუნველყოფდა განათების გაკეთებას, მისცეს დისკვალიფიკაცია. მაგრამ შემდეგ ვისთვისაც უნდა მიეცა და უნდოდათ და ეს არის ბიძინა ივანიშვილის ყოფილი თანამშრომელი, ანუ ქართუს ყოფილი ელექტრიკოსი, ეგრეთ წოდებული, ხო, ბატონი სულაბერიძე, ანუ მისთვის რომ უნდოდათ მიეცათ, ამასობაში ბიუროკრატიული პრობლემა შეექმნათ, იმიტომ რომ სხვა კომპანიებმა იჩივლეს და ისევ დისკვალიფიკაცია რომ მიცეს კომპანიას, იმას გაუფორმეს ხელშეკრულება, ოღონდ 120,000 ლარით უკვე ძვირად. აი ასეთი კორუფციული და ეს შავი თეთრზე რომ არის ყველაფერი დაწერილი და კორუფციაშია თავიდან ბოლომდე კალაძე და მისი მერია ჩართული, აჩვენებს ერთ რამეს, რომ ძალიან ბევრიც დააკლო და ძალიან ბევრიც მოპარა თბილისელებს. კორუფციასა და მოპარვაზე საუბრისას კალაძის ოპონენტები კიდევ ერთ სკანდალურ გარიგებას იხსენებენ, რომლითაც თბილისის ყოფილი მერი თავად ძალიანაც ამაყობს. ეს არის უპრეცედენტო მასშტაბის კორუფციული გარიგება ერთი ხელშეკრულების ფარგლებში. საქმე იმ მრავალმილიონიან გარიგებას ეხება, რომლითაც თბილისის მერიამ თურქული კომპანიისგან BMC-ის ტიპის ავტობუსები შეიძინა. 226 ცალი ავტობუსი რომ იყიდა კორპორაციულად კახი კალაძემ და თითოში გადაიხადა 250,000 ევრო. ის ავტობუსი საიტზევე ღირს 180,000 ევრო. და სხვა ქალაქებმა იყიდეს 170,000, 150,000 ევროთ, იმიტომ რომ კორპორაციულად ბევრი იყიდეს. და კალაძემ 226 წალში, ნაცვლად იმისა, რომ 180,000 ევროს კიდევ დაკლებულიყო თანხა, გადაიხადა 70,000 ევროთი უფრო მეტი. ანუ 60 მილიონი ლარი
ბიუჯეტიდან ოფიციალურად მოტეხა კალაძემ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ კალაძემ თბილის მოპარა დაახლოებით 80 ავტობუსი. აი მოპარული ფული საკმარისი იქნებოდა 80 ავტობუსის შესაძენად და ეს არის უპრეცედენტო კორუფციული შემთხვევა. ფინანსური ზიანი, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე ასატანია ქალაქის ბიუჯეტისთვის. თუმცა თავად ქალაქისთვის გაცილებით უფრო საგანგაშო საფრთხეებიც არსებობს. თავარი რაც კალაძემ დააკლო ამ ქალაქს, ეს არის მისი პირადი სურვილი და мотиваცია ეზრუნა ამ ქალაქის უკეთეს მომავალზე. და ამის ნათელი მაგალითი არის მაგალითად დიღმის ჭალები და ვიდეო რგოლი, რომელიც დაამზადა კახი კალაძემ და გითხრა რომ აი აქ დედაქალაქში მთავარი ტყე-პარკი იქნება და შესაბამისად აი ამას მე გავაკეთებ 2019 წელს გითხრა რომ 2020-ში უკვე დასრულებულიყო უნდა. თუმცა 2021-ია ის ასრულებს მის ვადას და იქ ფაქტობრივად ეგრეთ წოდებული დრაბილკები მუშაობენ, ტყე დამარხეს პირდაპირ მნიშვნელობით ქვაში და გაუბედურებულია დიღმის ჭალები, როგორც დედაქალაქის ერთ-ერთი საკვანძო ტყე-პარკი და ერთ-ერთი ასე ვთქვათ ჟანგბადის ბუდე. კალაძის მმართველობის პერიოდში კიდევ რამდენიმე ლამაზი ვიდეო რგოლი დამზადა. აი ამ ჩანაფიქრის მიხედვით, გელოვანის გამზირიდან სამტრედიის ქუჩამდე ასეთი დაკიდებული ხიდი უნდა აგებულიყო. ამ კლიპის თანახმად კი ლაგუნა ვერეს ტერიტორიის რეაბილიტაცია მოხდებოდა, რაც თავის მხრივ აქ წარმოქმნილი საცობების მუდმივ პრობლემას მოაგვარებდა. სამშენებლო სამუშაოები 2019 წლის ბოლოს დაიწყება. ჯერ კიდევ 2019 წელს უნდა დაწყებულიყო მეტროსადგურ სამგორის მოდერნიზაცია, რომლის მიხედვითაც ის მიწის ზედა მეტროს ახალხაზ დაუკავშირდებოდა, რომელიც ერთის მხრივ ლილოს ბაზრობამდე, მეორეს მხრივ კი აეროპორტამდე მივიდოდა. ორმხრივი მიმართულებითი მოძრაობებს. მშენებლობის მეორე ეტაპზე მიწის ზედა რკინიგზა რუსთავისკენ მიმავალ ლიანდაგს შეუერთდებოდა. ამ სასიამოვნო ფარსის ამსახველი ბანერი დღემდე დგას ლილოს ბაზრობის ტერიტორიაზე. ერთი კარგი საქმე არ გაუკეთებია ამ 4 წლის განმავლობაში ამ ქალაქს. ვერაფერს გაიხსენებთ, რომ ქალაქისთვის კარგი გაკეთდა. იცით რა არის? მე შემიძლია ვთქვა, რომ ინდივიდუალურად რამდენიმე უბანში მოეწყო სკვერი, რომელიც კარგია. თუმცა აი ამ სკვერის მოწყობის დროსაც თუ ავიღებთ ხელშეკრულებებს და ვნახავთ რაში რა დახარჯეს, რა მოიპარეს, იმდენად ასე ვთქვათ დიდია მოპარულის წილი, რომ ასეთ დროს შემთთვის უკვე აღარ ჩანს გაკეთებული სკვერი, თორემ ვიზუალურად მეც მომწონს, რომ სადღაც მაგალითად სკვერი გაკეთა. რადიო თავისუფლებამ კახა კალაძის მიერ 2017 წელს თბილისის მერის კანდიდატად საკუთარი თავის წარდგენისას გაცემული დაპირებების რევიზია ჩაატარა. კალაძის დაპირებათა ჩამონათვალში სულ 56 გასაკეთებელი საქმეა. აქედან რამდენი დაპირება შეასრულა ქალაქის მერმა 4 წლის განმავლობაში, ოდნავ მოგვიანებით მოგახსენებთ. მანამდე კი გეტყვით, როგორ შეაფასა კალაძის მმართველობა თავად რადიო თავისუფლებამ. კახა კალაძის მერობის დროს გარდატეხა არ მომხდარა ქალაქის სატრანსპორტო სისტემაში, ძველი უბნების რეაბილიტაციისა და კონსერვაციის პროცესში. ქალაქის მთავრობა კვლავ აგრძელებს თბილისის ბიუჯეტიდან თანხების გამოყოფას მართლმადიდებელი ეკლესიისთვის, არ ამცირებს საკუთარ ავტოპარკს და შტატგარეშე თანამშრომელთა რაოდენობას. მიუხედავად ქალაქის განვითარების გენერალური გეგმის არსებობისა, კვლავ ქაოტურად მიმდინარეობს თბილისის განაშენიანება. ამ რევიზიის მიხედვით კალაძემ 56-დან მხოლოდ 12 დაპირება შეასრულა. ანუ მისი როგორც ქალაქის მთავარი მენეჯერის მარგი ქმედების კოეფიციენტი მხოლოდ და მხოლოდ 21.52%-ია. ასე რომ საარჩევნო ურნებთან მისული ამორჩეველი ალბათ კიდევ ერთხელ უნდა დაფიქრდეს. ღირს თუ არა ასეთი მენეჯერისთვის კიდევ ერთხელ ნდობის გამოცხადება.